ცხედის რაიონის სოფელ ნატაყტრის მცხოვრები პატრიოტთა ალიანსის წევრი ადგილობრივი გამგეობის მხრიდან პოლიტიკური ნიშნით ადამიანთა დისკრიმინაციაზე საუბრობს. რობინზონ ჩიტაძის თქმით, იმის გამო, რომ რამდენიმე თვის წინ მან პარტიის კოორდინატორად დაიწყო მუშაობა, საცხოვრებელი სახლის გადახურვის თხოვნას ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა არ უპასუხა. ჩიტაძე იმაზეც საუბრობს, რომ პირად საუბარში დახმარებაზე უარის თქმა გამგებლის წარმომადგენელმა, მის ალიანსთან თანამშრომლობას დააბრალა. როგორც მცხეთის გამგეობაში ამბობენ, შესაბამისმა კომისიამ ჩიტაძის მდგომარეობა შეისწავლა და დაადგინა, რომ იგი ამ ეტაპზე სახელმწიფო დახმარებას არ საჭიროებს. ჩემს მიერ დაწერილ განცხადებაზე, როდესაც მითხრეს თანხმობა და მითხრეს პირველ ხუთეულში ხარო, დახმარების დარიგების დროს იმ ხუთეულში აღარ აღმოჩდი, რადგან პატრიოტთა ალიანსის თანამშრომელი ვარ და კოორდინატორი. მე რაც ვთქარ, ის იყო, რომ მე არ ვიცი, ქალბატონი იყო ჩემთან მოსული, ამ ეტაპზე მოხერხდება თუ არა თქვენთვის, იმიტომ რომ დანარჩენ სოფლებშიც არის შესამოწმებელი სიტუაცია. თუ დარჩა იმდენი, რომ გადმოგცეთ ისევ დაუბრუნდეთ ისევ სოფელ ნატახტარს, ჩემთვის რა თქმა უნდა პრიორიტეტი იქნება თქვენი ოჯახი და ბატონი რობინზონის გარდა არის დანარჩენი ოჯახებიც, შემიძლია აქ მასალა გაჩვენოთ, მათაც სავალალო მდგომარეობა აქვთ.